დავწეროთ რაღაც ტექსტი. იყოს ეს, ცოტა გავადიდოთ. ამ ზომაზე რა იყოს და გვინდა რომ ცოტა შევცვალოთ. ამ რაღაცები მოვანგვალოთ. ზოგი ასე უფრო გავადიდოთ, ჩამოვწიოთ, ან მოდიფიცირება გავუკეთოთ ფონტს. პირველი რაც უნდა გაკეთდეს, დავაექსპენდოთ ფონტი, ობიექტში შეხვიდეთ და ექსპენდი მიცეთ. შემდეგ ამოგიგდებთ ესეთ პანელს, მონიშნული არის ფილი ობიექტი და დავითანხმოთ. და მივიღეთ უკვე ვექტორული ვარიანტი, ანუ ტეზე რო დავდგე, რეაგირება არ ექნება ამ ფონტს. შემდეგ შეგვიძლია რომ ეს ყველა დაგრუპული არის და მოხსნათ გრუპიდან, ანუ ამ გრუპი გავუკეთოთ. და შეგვიძლია უკვე ცალ-ცალკე ობიექტებზე ვიმუშაოთ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია რაღაც ფონტი შევცვალოთ, თუ ეს ფონტი არ არის დამაკმაყოფილებელი, ან არ მოგწონთ და სხვა გინდათ რომ გამოიყენოთ. აი, ჩვენს შევცვალოთ მაგალითად. იყოს ისევ ეს ფონტი, დავტოვოთ, დავაექსპენდოთ, ამ გრუპი გავუკეთოთ და რომ დავიწყოთ, ამ direct selection tool-ზე რომ დავდგეთ და რომ მოვნიშნოთ, იკეთებს ესეთ სფეროებს და ვიცით უკვე რომ ამ დაკლიკის შემთხვევაში შეგვიძლია უკვე ფორმა შევცვალოთ. მაგალითად, ამ ერთ კუთხეს თუ დავაკლიკებ და ელიფსზე დავდგები, რაც მომგვალდება ეს ნაწილი. ასევე ეს კუთხეც რომ მომგვალოთ. შეგვიძლია ცოტა ეს შიდა კუთხეც მოვანგვალოთ. შეგვიძლია ეს ნაწილიც მოვანგვალოთ errors. M-საც მოვანგვალოთ. ეს კუთხეები. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ორივე მოვნიშნოთ, ორივე წერტილი და ისე მოვანგვალოთ. აქაც ეს წერტილი რომ მოვანგვალოთ. ის შემთხვევაში შეგვიძლია რაღაც ორივე წერტილი მოვნიშნოთ და მოვანგვალოთ. ეს ნაწილიც აქაც შეგვიძლია რომ ესე გავაკეთოთ. ისეც იგივე რომ გავაკეთოთ წინაზე როგორც გავიმეორეთ. და გამოგვივიდა რაღაც ესეთი ვიზუალი მომგვალებული კუთხეებით. შეგვიძლია ერსაც ეს ნაწილი მომგვალოთ. ასე რომ იყოს. ასევე შეგვიძლია რომ ელის რაღაც ნაწილიც ჩამოვწიოთ. direct selection tool-ზე რომ დადგეთ, აი ეს ქვედა ნაწილი რომ მოვუნიშნოთ და ჩამოვწიოთ. მაგალითად, გათანაბრებული რომ იყოს P-ს ქვედა ნაწილთან. ასე ესე შეგვიძლია გავუკეთოთ. ასევე ეს ნაწილი რომ მოვუნიშნოთ და გავწიოთ. ესე შეგვიძლია იმამდე მოვიდეთ და გავუსწოროთ და უკვე რაღაც ჩვენი შექმნილი გამოდის ეს ფონტი. ეს შეგიძლიათ რომ ნებისმიერ ფონტს
მოდიფიკაცია გავუკეთოთ. ცოტა ხანი ეს ზევით ავიტანოთ, რა ვარცი არ იყოს. ეხლა შემოვიტანოთ ფოტოსურათი პრაქტიკულში, რომელიც იყო ატვირთული. ეს მანქანის ფოტოსურათი. ცენტრში რომ დავსვათ. მანქანის ფოტოსურათი რომ დავტოვოთ და ტექსტი რო გავაქროთ, ამის ორი ვარიანტი არის. ერთი არის რომ უბრალოდ მართკუთხედი დავხატოთ, ესე რომ ტექსტი აღარ გადმოდიოდეს. შემდეგ ორივე მოვნიშნოთ შრიფტით, ანუ მართკუთხედის და ფოტოსურათიც და კლიპით მასკა გავუკეთოთ. ან დაიმალვა ეს ტექსტური ნაწილი. ან მეორე შეგვიძლია რომ ფოტოსურათს დავაწვეთ, ზედა პანელზე გამოჩნდება მასკა. მასკასო დავაწვევით უკვე რაღაც აი ესეთ სომაზე მოვარგოთ. შეგვიძლია კიდე შემოვწიოთ. ნუ რომელი ვარიანტიც გირჩევნიათ, ის რო გამოიყენოთ. შეიძლება უცბად დაბლა ჩამოწიოთ და სულ ოდნავ გავადიდოთ. ესეთი ვიზუალი ოქროს და დავბლოკოთ და ხელი არ შეგვიშალოს. ტექსტს რაც შეეხება, გვაქვს რამდენიმე ჩამონათვალი და ესეც რო გავიაროთ. პირველი არის ესეთი ვარიანტის, რომ დიდი ტექსტი რო ავიღოთ. ფონტი ცოტა დავაპატარავოთ. ახალ artboards გავაკეთებ, რომ უფრო კარგად გამოჩნდეს. ესეთ სახის რო იყოს. და მეორე თული რაც არის Arial Type თული, ამასაც დააკლიკებთ. ორჯერ გამოჩნდება ესეთი პანელი. Preview რო ჩავურთოთ რომ დავინახოთ რას ვაკეთებთ. ან პირველი ეს მონაკვეთი რაც არის ჰორიზონტალურ შემთხვევაში როგორ ხდება, ანუ აბზაცებად ყოფს. ესეთ აბზაცებად გიყოფთ ტექსტს. თუ დაეთანხმებით. ესეთი ვიზუალი გამოგდით. მეორე რაც არის, ეს არის უკვე ჰორიზონტალურად გიყოფთაც პირველი, მეორე ვერტიკალურად გიყოფთ. პრევიუცად ჩავუწოთ და დავინახოთ, რომ ესე კოლონებად ჩამოამწყრიბა. შეგვიძლია გავზარდოთ, დავაპატარავოთ. არეგულირებთ უკვე თქვენი სურვილის მიხედვით. ნუ დათანხმების შემთხვევაში უკვე ამ ვიზუალს მიიღებთ. მეორე რაც არის ტექსტი რო ავიღოთ, ამ შემთხვევაში სტროუკი დაგჭირდება. უბრალოდ რაღაც ხაზი რო გავავლოთ. ესეთი სტილის რო იყოს და სტროუკზე გადავიყვანოთ. ტექსტი რო შევიდეთ და type on a page თული რო ავიჩიოთ და ამ ლაინზე რო დავწვეთ და დავაკლიკოთ. ფონტის დაპატარავება შეგვიძლია. ახლიდან დავწერ რომ ფონტის დაპატარავებული იყოს. ესეთი სახის მივიღეთ. ხაზები აქვს როგორც თავში, ასევე ბოლოში და აქვს ასევე შუაში. შუა ხაზით შეგვიძლია გადმოვიტანოთ ქვედა ხაზზე, ანუ ლაინის საპირისპიროდ მოვაქციოთ. ასევე აქვს დასაწყისშიც ხაზები, საიდან დაიწყოს ტექსტი.
შეგვიძლია შემოვწიოთ კიდევ. ასეთ სახის ვიზუალს ვიღებთ. ეს მარტო ესეთ ლაინზე არ შეგვიძლია, შეგვიძლია გავაკეთოთ ელიფსეც. ვერ ვავიჩიოთ ელიფსი. დავხატოთ. Strokes-ზე გადავიყვანოთ. ისევ აი ამ tool-ზე, type on pad tool-ზე დავდგეთ და დავაკლიკოთ. ვიღებთ ესეთ ვიზუალს. ასევე რაც არის, აქ არის vertical type tool-ი, უბრალოდ თუ დააკლიკებთ vertical-ურად დაგიწერთ, შეგიძლიათ მე რა თქვენ რაღაც დაწეროთ, ისევ გააგრძელოთ. დაწერა. ამ ნაწილს წავშლე, რა შეგუშალოს ხელი. შემდეგი თული იგივე არის, უბრალოდ ვერტიკალურ ვერსიაზე. აღარ ამ შემთხვევაშიც ბევრი უნდა გქონდეს ტექსტი, რომ ის გამოვიყენოთ. შემდეგი რაც არის, ესეთი თულია, touch type თული. კონკრეტულად ერთ ასოზე რეაგირებს, ან მონიშნავს უკეთებს და შეგვიძლია რომ ცევით ავიტანოთ, ან გვერდზე გავწიოთ ცოტათი. ესე ავწიოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში დაამახინჯა. ესე გავადიდოთ. ესეთ სახის ვიზუალს მივიღებთ. ესენი ხაინც წავშალოთ და ახლა გადავიდეთ მანქანის ვიზუალზე. ამ მანქანას გვინდა რომ დავაწეროთ retro და დავამასკოთ. ამ რაღაც ნაწილი მანქანის ზემოდან იყოს გადმოსული, რაღაც ნაწილი დამალული იყოს, Photoshop-შიც გავიარეთ. და ახლა ილუსტრატორში როგორ კეთდება? ცალ-ცალკე რომ დავწეროთ ეს retro. ეს დავაკოპიროთ. და ზომაში რო გავზარდოთ. ცოტა კიდე შეიძლება. შეგვიძლია ფონტი შევცვალოთ. მაგალითად ეს იყოს. ახლა განლაგება გავაკეთოთ. ცოტა კიდე შეიძლება რომ გავუზარდოთ ფონტი. ესე რომ იყოს. ერთი მაგალითად აი ამ ადგილზე იყოს. მეორე აქ დავსვათ. ფერს შევუცვალოთ. მანქანიდან ავიღოთ ფერები. გავითოთ ეს იყოს ესეთი მოწითალო. ეს ყვითელი გავაკეთოთ. ეს იყოს მანქანის ფერი, ხო ცოტა კიდე მუქი, რომ არ დაიკარგოს ფერი. აქ შეგვიძლია ისე უკან დავბრუნდეთ. ყვითელი ავიღოთ, აქ წითელი ავიღოთ. ეხლა რას ვაკეთებთ?
ანუ პირველ ერზე გვინდა რომ აი ეს მანქანაზე რომელიც გადმოდის ეს ერის ნაწილი დავმალოთ, ანუ მანქანის უკანა მხარეს რო გავიდეს. ამ შემთხვევაში ავიღოთ ფენთული. აი ესეთი კონტური გავუკეთოთ მანქანაზე. შემდეგ გარშემო აი ესეთი ჩარჩო გავუკეთოთ. მოვნიშნოთ ორივე, ანუ ფენთული დახატული და ტექსტი და make clipping mask-ა გავუკეთოთ. ესეთი ვიზუალი გამოგვივიდა, რომ თითქოს ეს ერი უკანა მხარეს არის მანქანის. რაც შეეხება ეზე გვინდა გავაკეთოთ, რომ აი ეს მანქანის ზედა ნაწილი რაც არის ჩანდეს და ასევე ჩანდეს ფანჯარაში მოქცეული ნაწილიც. როგორ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ? ანუ დავაკოპიროთ Ctrl+C ეხლა ფენთულით დავხატოთ მანქანის ეს ნაწილი. ესეთი ვიზუალი შევკრათ. შემდეგ ორივე მოვნიშნოთ და make clipping mask-ა უთხრათ. ანუ ეს ნაწილი, ზედა ნაწილი მანქანის უკვე გვაქვს. ეხლა გვინდა რომ ფანჯარაში გამოჩნდეს. უკვე დაკოპირებული გქონდა და ამ შემთხვევაში შეგვიძლია Ctrl Shift V-ი ჩავსვათ იგივე ადგილზე და გამჭვირვალობას დავუკლოთ. 50%-ზე რო იყოს. და მინდა რომ აი ეს ფანჯარაში რაც არის მოქცეული, მხოლოდ ეგ ნაწილი ჩანდეს. ამ შემთხვევაში ფენთულს ვიღებთ. ფანჯარის ამ ნაწილს ნიშნავთ. ესე. ორივეს დაკოპირებულ A-საც და ფენთულით მონიშნულ ვიზუალსაც მოვნიშნოთ და make clipping mask-ას გავუკეთებთ. და მივიღეთ ესეთი ვიზუალი. რომ თითქოს ესეც მანქანის უკან დგას და ამიტომ რაღაც ის გამჭვირვალეობაც რომ ფანჯრის უკან ხედავთ. ესეთ ვიზუალით არის. იგივე პრინციპით კეთდება ტეც, რომ ქვედა ნაწილი გამჭვირვალე იყოს და ზედა ნაწილი ჩვეულებრივად ჩანდეს. ამასაც დავაკოპირებ, ფენთულს ავიღებ. მანქანის ამ ნაწილზე გადავატარებ. შევკრავ, შემდეგ ორივეს მოვნიშნავ და make clipping mask-ას ვეტყვი. დაკოპირებული რაც ქონდა, იგივე ჩავსვავ. გამჭვირვალობას 50-მდე დავუკლებ. ფენთულს ავიღებ. ფანჯრის ნაწილს მოვნიშნავ. შემდეგ ორივეს ტექსტსაც და ვიზუალსაც და clipping mask-ას ვეტყვი. ესეთი ვარიანტი შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. ამ ერს რაც შეეხება გვინდა რომ ეს ნაწილი დაიმალოს, ეს ქვედა ნაწილი და განჩენი დარჩეს. ამ შემთხვევაში ესე მანქანას გადავატაროთ. ეს ნაწილიც გვინდა რომ დარჩეს, ამიტომ ესე გავუყვეთ. შევკრათ ვიზუალი, ორივე მოვნიშნოთ და clipping mask-ა გავუკეთოთ. აი რაღაც ესეთ ვიზუალი მივიღეთ, რომ თითქოს გადმოსული არის ეს ერი მანქანაზე. ხა რაც შეეხება ოს. მინდა რომ აი ეს მანქანის თეთრი ნაწილი, აი ეს ნაწილი რაც არის, გადმოდიოდეს ამ ოზე. და ფენთული ავიღოთ. ასე მოვნიშნოთ. სტროქს დავინახოთ. შევკრათ, შემდეგ ორივე მოვნიშნოთ და clipping mask-ა გავუკეთოთ. და გამოგვივიდა ესეთი
ვიზუალი. შეგვიძლია ახლა ბლოკი მოვხსნათ, ყველაფერი მოვნიშნოთ და ცოტა კიდე გავადიდოთ ეს ვიზუალი. ავიდანით ცენტრში. და რაღაც ესეთი ვიზუალი გვაქვს. ფონი გავუკეთოთ უკან. ჩავასხათ ფერი. ვუთხრათ, რომ უკანა პლანზე წავიდეს. Arrange send to back. თეთრი ავიღოთ. ახლა როგორ ვინახავთ? ან თუ მეორე პიროვნებას, მეორე დიზაინერს უნდა გადაუგზავნოთ, რომელმაც უნდა გააგრძელოს ამ ვიზუალზე მუშაობა. ამ შემთხვევაში უნდა დავაფეგიჯოთ. ეს გულისხმობს იმას, რომ ფონტი რაც გვაქვს გამოყენებული, რომ არ დაეკარგოს და ფოტოსურათი, რომელიც გვაქვს შემოტანილი, ისიც რომ გქონდეს. ამიტომ ფაილში შევიდეთ, package-ს დავაწვეთ, სამუშაო ფაილს უთხრათ, რომ შეინახოს. დავაწეროთ, რომ არის პოსტერი, სად გვინდა რომ შევინახოთ და დავეთანხმოთ. დათანხმების შემდეგ უკვე გვიგდებს თუ სად არის ჩვენი ფაილი, რა აწერია და package გავუკეთოთ. ისევ დავეთანხმოთ და show package თუ მივცემთ, დავინახავთ, რომ ჩვენი დაპეკიჯებული ფაილი აქ არის, რომ ფონტი რა გვაქვს გამოყენებული უკვე აქ აქვს, თუ ეს ფონტი თავის კომპიუტერში არ აქვს, შეუძლია გადმოწეროს და დააყენოს. ასევე ლინკში არის ფოტოსურათი, რომელზეც ვიმუშავეთ და ასევე სამუშაო ფაილი. შეგვიძლია რომ ეს 4-ვე მოვნიშნოთ და უბრალოდ თქვენთან შეიძლება Windows-ზე zip იყოს, ან დაზიპული ფაილი რო გავაკეთოთ, მაგზე არის კომპრესი. კომპრესს როგორც კი დავაწვევით, ეს ყველა ფაილი გაერთიანდა და დაზიფდა. და შემდეგ უკვე ამასაც შეგვიძლია სახელი შევუცვალოთ, დავაწეროთ მაგალითად პოსტერი და ეს გადაუგზავნოთ უკვე მეორე დიზაინერს. ახლა რაც შეეხება 3D ვიზუალს, შემთხვევაში ტექსტი რო ავიღოთ, თუმცა ერთ სიტყვიანი რო იყოს. ფონტის სრულება შეგვიძლია. მაგალითად ეს იყოს და ეფექტებში შეხვიდეთ 3D და პირველივე რომ მივუთითოთ. preview-ს რო ჩაუვთოთ და უკვე ხედავთ როგორ იცვლება მიმართულებები. აქ არის ჩამოთვლილი უკვე როგორი მიმართულებით გვინდა, იზომეტრიკი გვინდა. რაღაც იზომეტრიკ ტოპი გვინდა. რაღაც ესეთი ვიზუალი თუ გვინდა, შემდეგ შეგვიძლია ჩვენ თვითონაც ვარეგულიროთ. უფრო მეტი დახრა მივცეთ. და ასევე შეგვიძლია მაგაც გავზარდოთ ზომაში. ვხედავთ როგორ იცვლება. და იყოს მაგალითად 1000. თუ ეს ვიზუალი გვაკმაყოფილებს და გვინდა რომ ესეთი მიმართულებით იყოს, დავეთანხმებით. დათანხმების შემთხვევაში, თუ არ დავაექსპენდებთ,
ამ ვიზუალზე ვეღარ ვიმოქმედეთ, ან ფერი შეცვლათ უნდა გჭირდა, ვეღარ შეუცვლით ფერს. ამ შემთხვევაში როგორ ტექსტზე ვდგებით, ობიექტში შევდივართ, expand appearance ვაძლევთ და შემდეგ ისევ expand ვაძლევთ. ანუ დაიშალა და გახდა ვექტორი. ეს ახლა გაერთიანებულია ყველა ვიზუალი და ესეც დავშალოთ, ანუ ამ გრუპი რო გავუკეთოთ, მივიღეთ უკვე ცალ-ცალ ყველასად თავასოზე დაშლილ ვარიანტს. აქაც შეგვიძლია რომ ყველა დავშალოთ, რადგან სიტყვაზე წინა მხარეს რომელიც არის 100 იმას სხვა ფერი კონდეს და ჩრდილების ნაწილში ცოტა მუქი ფერები კონდეს, ამიტომ ესეც დავშალოთ. და დავიწყოთ უკვე ფერის ჩასხმა. პირველი იყოს მაგალითად რაღაც ესეთი ფერის. უკანა ჩრდილიც იყოს ცისფერი, ოღონდ და მუქი ტონალობა ავიღოთ. ესეთი ფერზე რა იყოს, ეს ზედა ნაწილი რაც აქვს L-ს. იგივე ფერი ავიღოთ, რაც უკან ჩრდილზე გვქონდა. და ასევე გვერდზე, ოღონდ ამ შემთხვევაში ცოტა კიდე შევცვალოთ ფერი, რომ კონტრასტი უფრო კარგად გამოიკვეთოს. რაღაც ესეთი ვიზუალი მივიღეთ. და ანალოგიურს ვაკეთებთ უკვე ყველა ასოზე. ამასაც ამ გრუპი გავუკეთოთ. შეგვიძლია რომ ერთ ტონში ვიმოძრაოთ, უბრალოდ სხვადასხვა ფერები ავიღოთ. მაგალითად იყოს ეს ყვითელი. შეგვიძლია ცოტა გავაღიავოთ კიდე. შემდეგ უკვე შიდა ჩრდილზე გადავდივართ, რომელიც შედარებით მუქი უნდა იყოს. ამასაც იგივე ფერი გავუკეთოთ. ეს ცოტა კიდე შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. შემდეგ გადავდივართ უკვე R-ზე. აქაც ამ გრუპს გავუკეთებთ. აქ უკვე შეგვიძლია რაღაც ცოტა მოისფრო ფერის ავიღოთ. გვერდი ცოტა მუქი კონდეს. აქაც იგივე ფერი გავაკეთოთ. ზედა ნაწილზე ცოტა კიდე მუქი ფერი მივცეთ, რომ გამოკვეთილი იყოს. და ამ უკანა მხარესაც ცოტა მუქი მივცეთ. ესეც ვიზუალს ვიღებთ. ანალოგიურს ვაკეთებთ დანარჩენზეც. შეგვიძლია უკვე ცოტა მომწვანოშიც გადავიყვანოთ. ეს მხარე ცოტა მუქი იყოს. ასევე შიდა მხარეც. ეს ცოტა კიდე მუქით შეგვიძლია გავუკეთოთ. დაგჭა ემი. შეგვიძლია რომ ეს ცისფერი გავიმეოროთ.
ეს მხარე ცოტა კიდე მუქი მივცეთ, რომ შორს არის. რაღაც ესეთი ვიზუალი გამოგვივიდა. შეგვიძლია უკვე მოვნიშნოთ. მაგალითად ადგილზე დავსვათ. შემდეგ ეს ნაწილი რომ აღარ გამოგვიჩნდეთ, დავმასკოთ. ჩარჩო გავუკეთოთ. და შემდეგ უკვე ყველაფერი მოვნიშნოთ. და შეგვიძლია ფონს გავუკეთოთ რაღაც, სადაც ერთზე რომ არ იყოს. უთხრათ რომ უკან წავიდეს და რაღაც ესეთი ვიზუალი შეგვიძლია რომ გავუკეთოთ. შემდეგი რაც არის, ამ artboards დავაკოპირებ. ვსწავლში. და გვინდა გავაკეთოთ რაღაც სივრცული ვიზუალი და რაც გულისხმობს ეს რომ გავიაროთ. აიდეთ ლაინით რომ რაღაც ნებისმიერი ვიზუალის მიღება რო შევძოთ ისეთ დავხატოთ. ამ შემთხვევაში იყოს ეს. ფერი ასხია და ეხლა გვინდა გრადიენტი. ელიფსი რო ავიღოთ. დავხატოთ და გრადიენტზე გადავიყვანოთ. ამ შემთხვევაში სტროუკი არ გვინდა. შემდეგ გრადიენტში რო შევიდეთ და ფერები შევუცვალოთ. ერთჯიბზე რო გადავიყვანოთ და მაგალითად ერთი ეს ფერი რომ იყოს და შავზეც ამ იგივენაირად ერთჯიბზე გადავიდეთ. რაღაც ესეთი სტილის რო იყოს. შემდეგ დავაკოპიროთ ეს ორივე მოვნიშნოთ და გვაქვს ესეთი blend tool-ი პიპეტკის გვერდით ან შეიძლება ქვემოთ იყოს. გააჩნია როგორი განლაგება გაქვთ. ამას რომ აირჩევთ, უბრალოდ ცენტრში რომ დააკლიკოთ. ესეთ ვიზუალს ვიღებთ. ორჯერ რომ თვითონ ამ blend tool-ს დააწვევით, გამოჩნდება option-ი. აქ ჩამონათვალი უკვე რის მიხედვით გვინდა, ნაბიჯების მიხედვით თუ გვინდა. მაქსიმალური არის 1000. ჩვენ შეგვიძლია რომ 1000 მივთითოთ და დავეთანხმოთ. დავინახოთ რომ რაღაც ესეთი ვიზუალი მივიღეთ. შემდეგ ორივე რომ მოვნიშნოთ, ეს გრადიენტიც და ლაინით დახატული ვიზუალიც, ობიექტში შეხვიდეთ. ფენჩი ესეთი ვიზუალი. ახლიდან რომ გავაკეთოთ, ამ ორივე მონიშნული არის, ობიექტში შედიხართ, blend-ში და replace pines. მიცემს და ესეთი ვიზუალი გამოგდით. შეგიძლიათ რომ მე უკვე შეუცვალოთ მიმართულება მაგალითად აი გითხრათ რომ შეიცვალოს გრადიენტი ან დავატრიალოთ
რაღაც ნენელა წამოვიდა, შეგვიძლია რომ სტოსებით ავწიოთ, ან მიმართულება შეუცვალოთ. ამას უკვე არეგულირებთ თქვენ. ნებისმიერ ლაინზე ხდება ესეთ ვიზუალის მიღება. ეხლა რაც გვინდა რომ გავიაროთ, არის რომ პრაქტიკულ შეას გქონდათ ერთი იყო, აი ესეთი სამუშაო ფაილი ატვირთული და ეგ რომ გახსნათ. ესეთი სტიკერის ვიზუალი გვაქვს და გვინდა რომ ამ სტიკერს დავადოთ დანა და გავამზადოთ საბეჭდად. შევქმნათ ახალი დოკუმენტი. ვიცი რომ არის საბეჭდი, ანუ პრინტზე გადავდივარ და ვიცი რომ 5-5-ზე უნდა გავაკეთო სანტიმეტრებში, ანუ სანტიმეტრებზე გადავიყვან და მივთითებ 5 სანტიმეტრი 5 სანტიმეტრზე იყოს. ბლიდი ხშირად არის ხოლმე რომ არ ვიცით და ბოლოს ვუთითებთ ხოლმე, მაგრამ თქვათ რომ ამ შემთხვევაში ვიცით და გავუკეთოთ 0.2-ზე. ვიცით რომ არის სმიკი, აქ საბეჭდი უნდა იყოს და რეზოლუცია 300 გვაქვს. ამას დავაწევთ თქვათ სტიკერი და შევქმნათ ახალი დოკუმენტი. ეს ვიზუალი რომ ვნიშნოთ, გადმოვიტანოთ ამ ნაწილში, მოხედავთ ძალიან დიდი არის და დავაპატარავოთ. artboards რომ მოვარგოთ. ეს შეგვიძლია. ეს არის ერთი ვარიანტი, რომელიც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, რომ რაღაც ოთხკუთხედში ან მართკუთხედში ჩავსვათ ვიზუალი. აი ეს არის ბლიდი, რასაც ჭრის დანა. ამ შემთხვევაში რომ ბლიდის ხაზებამდე მოვიდეს ვიზუალი. მეორე არის რომ შეგვიძლია რომ ელიფსე დავსვათ და მრგვალ სფეროზე იყოს ეს ჩვენი პოსტერის ვიზუალი გამოსახული, აი მაგალითად. უკვე ვიცი რომ artboard-ის ზომა არის 5 სანტიმეტრი 5 სანტიმეტრზე და უბრალოდ დავაკლიკო და შემდეგ უკვე აქ ჩავწერო რომ 5-5-ზე იყოს. და ესეთი ვიზუალი გამოჩნდება, გადმოვიტანოთ artboard-ზე. და უთხრათ რომ უკან წავიდეს, რომ ვიზუალი გამოგვიჩნდეს. და შეგვიძლია ესეთ ელიფსებს დავსვათ. და ასევე მესამე ვარიანტი გვაქვს რომ თვითონ ამ ვიზუალზე იყოს მოჭრილი. ანუ რას გულისხმობს ახლა ეს? რომ დავაკოპიროთ artboard-ი. ეს ფონი წაუშალოთ, ვიზუალი დავაკოპიროთ და გადმოვიტანოთ artboard-ის გარეთ. ფერი შეუცვალოთ და იყოს თეთრი. და უნდა გავაერთიანოთ ახლა ეს წერტილები. გაერთიანებაზე ვიცით რომ Pathfinder-ით ვაერთიანებთ ხოლმე. Windows-დან შეგეძლოთ რომ გამოიძახოთ. და ასევე მეორე თული არის shape builder თული. შეგიძლიათ რომ ამას დააწვეთ, შემდეგ მიაახლოვოთ. აქ უბრალოდ ძალიან ბევრი წერტილია. ეხლა პატარა წერტილებზე გავაკეთებ რომ განახოთ რას აკეთებს. ამ Pathfinder-ის ფუნქცია აქვს. ამ შემთხვევაში თუ დაინახავთ რომ
ისარზე პლუსი აქვს, ანუ აერთიანებს, თუ ალს დააწვევით, უკვე მინუსი გაუჩნდება, რაც გულისხმობს, რომ კონკრეტულ მონაკვეთს, რომელსაც დააწვევით, ამოგიჭრით. მაგალითად, აი ეს ნაწილი არ მინდა რომ მქონდეს, ამიტომ ალს დავაწვევი, უბრალოდ დავაკლიკებ. ცოტა დიდი დრო ჭირდება, რადგან ძალიან ბევრი წერტილია. და ამომიჭრა ეს ვიზუალი. მაგრამ თუ მინდა რომ ეს გაერთიანდეს, ამ შემთხვევაში მაგალითად აი ამ ვიზუალთან რომ გაერთიანდეს. წერტილები რომ აღარ ქონდეს. აი ესე გაერთიანდა. ამ შემთხვევაში ბევრი წერტილია, უკვე როგორც ხედავთ. და ისე ჯობია რომ Pathfinder-ით გავაერთიანოთ. ამ შემთხვევაში ახლა უკვე გვინდა რომ ცოტა გადიდდეს ეს ვიზუალი, რადგან გადმოსული იყოს თავარ ვიზუალზე. შევიდეთ ობიექტში, path-ში და often path მივცეთ. preview ჩავუთოთ. და დავინახოთ რომ თავარი ვიზუალი მოდის აი ამ ნაწილზე და გადმოსული არის უკვე 0.2 სანტიმეტრზე ეს თეთრი ფონი. აქ უკვე შეგვიძლია მიუთითოთ რომ კუთხოვანი იყოს, აი აქ ხედავთ რომ კუთხეები გაუჩინა, რა უნდა მომგვალებული იყოს ყველგან და ბევრი არის რომ რაღაც ადგილზე მომგვალება იყოს, რაღაც ადგილზე კუთხოვანი დატოვოს. ამ შემთხვევაში იყოს რაუნდერი და დავეთანხმოთ. შემდეგ ეს გავაერთიანოთ ისევ Pathfinder-ით. გადმოვიტანოთ ჩვენ ვიზუალზე. ოდნავ ფერი შევუცვალოთ. მაგალითად იყოს ეს მომწვანო ოღონდ ძალიან ღია. უთხრათ რომ უკან წავიდეს ვიზუალის. ორივე მოვნიშნოთ და ელაინებით გავასწოროთ რომ ამ ცენტრი სწორად იყოს. შემდეგ რასაც ვაკეთებთ ხოლმე ამ ლეიერებში ვამატებთ ახალ ლეიერს და ვაწერთ cuts ამ მოჭრის ლეიერს ვაკეთებთ. ამას უნდა დავადოთ დანა. ამ რომელიც მე ლაზერმა უნდა ამ მოჭრას გაყვეს ამ lines და line-ის შემთხვევაში როგორ არის დავტკეთ ისე თავარ ვიზუალებს სადაც გვაქვს layer-ზე ეს ფონი რომელიც გავაკეთებ დავაკოპიროთ ანუ Ctrl+C შემდეგ ამ მოჭრის layer-ზე დავდგეთ და Ctrl+Shift+V იგივე ადგილზე დავსვათ strokes-ზე გადავიყვანოთ და შეგვიძლია ფერი შევუცვალოთ ანუ აქცენტის ფერი იყოს მაქსიმალურად ან წითელი ან ლურჯი რაღაც აქცენტის ფერები რო ავიღოთ. შეგვიძლია რომ strokes ცოტა დავუკლოთ. ესეთი ვიზუალი გამოდის. ანუ რეალურად ამას რო გადააგზავნით ლაზერი მხოლოდ აი ამ წითელ კანც ამოჭრის და აი ამ ვიზუალს დაგიტოვებთ. შენახვაც გავაკეთოთ ბარემ ეს ვარიანტი არ გვინდა ამ ფაილში შევიდეთ save as და pdf ფაილი რო გავამზადოთ ამ შემთხვევაში უკვე აქ მიუთითებთ რომ იყოს მაღალი რეზოლუცია და თუ აქამდე არ გქონდა მითითებული ბლიდის რაოდენობა, ამ შემთხვევაში უკვე დადებული აქვს მოჭრის stroke-ი, მაგრამ
თუ არ გვექნებოდა და გვექნებოდა მართკუთხედზე, ოთხკუთხედზე ან ელიფსზე და თავიდანვე არ გვექნებოდა მითითებული ბლიდი, ამ შემთხვევაში ბოლოში შეგვიძლია მითითება marks and bleeds-ზე რომ გადახვიდეთ და შეიძლება იყოს ხოლმე ესე ჩამქრალი. უკვე ჩვენ რადგან გვქონდა მითითებული 0.2 მიუთით აქაც ავტომატურად, მაგრამ თუ შეცვლა გვინდა, ჩვეულებრივად შეგვიძლია ისევ 0.3 თქვათ მაგალითად 3 იყოს და ყველას გადაიყვანს სავზე, 3-ზე saves მივცემთ და უკვე შეგვენახა. რო შევიდეთ, აი ესეთი სტიკერის ვიზუალი გვაქვს უკვე მიღებული.